დღეს მთელ მსოფლიოში 9 მაისს ფაშიზმზე გამარჯვების 62 წლის თავს აღნიშნავენ. ტრადიციულად დღევანდელი დღე მარნეულის მუნიციპალიტეტშიც აღინიშნა. სადღეისოდ მარნეულის მასშტაბით 38 ომის ვეტერანი ცხოვრობს. ადგილობრივი მართველობის ინიციატივით ვეტერანებს საჩუქრად ფულადი თანხა 150 ლარი გადაეცათ და სპორტულ კომპლექს ATA ჰოლდინგში ფურშეტი მოეწყო. ვეტერანები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით კმაყოფილებას გამოთქვამენ. Gulit, ჩვენი მარნეულის მუნიციპალიტეტით, საკრებულოს და გამგებლის სახელით, გოულოცავ ვეტერანებს, ამას წისვლა, გამარჯობა უსურვო. Დიდი მადლობა. Გოულოცავ დღევანდელი დღე, მოგილოცოთ გამარჯვების და ფაშიზმზე გამარჯვების ესე მომენტი მსოფლიოში 9 მაისი, უსურვო ვეტერანებს დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და მონაწილეობა. დღეს 9 მაისია. გამარჯვების დღე. უკეთესი დღე არ იქნება. გამარჯვების როცა 55 წელში გამოაცხადეს. ომი დამთავრებულიო, მთელი საბჭოთა კავშირის ხალხი აღფრთოვანებული დავრჩით. გახარებული დავრჩით და ამ გამარჯვების დღეს ულოცავ ყველას ომში მონაწილე ხალხს. Რომლებიც დღეს ვეღარ დაესწრენ და წავიდნენ ქვეყანაში, მათი ხსოვნა იყოს და არ დავიწყება იყოს. ჩვენ კიდე დიდხან ვიცოს რაც შეიძლება. Მადლობა ჩვენ ხელისუფლებას ვახდენ ყურადღებას გვაქცევს და გვაფასებს. საქართველოს აზერბაიჯანელ ინვალიდთა ასოციაციამ ჰეიდარ ალიევის 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დაასაჩუქრეს. შეხვედრა ამჟამად სოფელ ალგეთში გაიმართა. სოფლის 6 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ასოციაციის ხელმძღვანელმა ეტლები საჩუქრად გადასცა. ღონისძიებას ასოციაციის წევრების გარდა აზერბაიჯანის ნავთობ კომპანია სოკარისა და საელჩოს წარმომადგენლები დაესწრნენ. ადგილზე იმყოფებოდა სოფელ ალგეთის რწმუნებულიც. Მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ამ ღონისძიებას ორგანიზება გაუწია. Აქამდე ეტლები უნარშეზღუდულებისთვის არავის მოუტანია. Მე როგორც უნარშეზღუდული შვილის მამა მადლობელი ვარ ასეთი საჩუქრის გაკეთებისთვის. Ალგეთის საკრებულოს სახელით დიდ მადლობას ვუხდი ღონისძიების ორგანიზატორს. Სულ 2 ეტლი იყო გათვალისწინებული, თუმცა რადგან სოფელში 6 უნარშეზღუდული პირი ცხოვრობს, ასოციაციის ხელმძღვანელმა ყველა მათგანს გადასცა ეტლები, რისთვისაც პირადად მას დიდ მადლობას ვუხდი. დღეს ჩამოვედით ალგეთში, რადგან ჰეიდარ ალიევის დაბადების დღისადმი მიძღვნილი საქველმოქმედო აქცია ტარდება. ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს საჩუქრად ეტლები დავურიგეთ. ასოციაცია სისტემატიურად დაეხმარება უნარშეზღუდულ პირებს, ვამაყობთ რომ მემსახურებით მათ. Sportul complex ATA Holdingში 9 მაისთან დაკავშირებით გაიმართა მარნეულის პირველი ღია საერთაშორისო ტრადიციული ტურნირი ნარდის სხვადასხვა სახეობაში. ღონისძიებაზე მოწვეულები იყვნენ ცნობილი სახეები, მომღერლები, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები. მომღერლებმა კი ტურნირის მონაწილეების გახალისების მიზნით სხვადასხვა ცნობილი სიმღერა შეასრულეს. Jamie, I buy.
Baton Matemuri Kurtikidze, Moguicuia, Dres, Chataros, Nardi, Championati, Darde, Marneul, și se miveci, Marneul, și se miguarda, Holodra, Minde, Chamusla. Deci, tra, Jereti, Nardi, Miguar, Zalea, deci, merg, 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 și se cade că omul Azerbaidjanul este varit. Și vedea veri tu s-a terim gheris. A n-a de Azerbaidjanul adrevat. Jib jib jucăgari, abara, abara. Ce megubertan netat? Calbeto neteri ca culi este an nuxar plasaltan, nuxar ergemuliz este an. Asta jurnalistii cu ani colega peste ciubinize. Nu, ce am de cer stig amar jubizdre, trebuie pasiv zeg amar jubizdre. Este megoni. Ela normal readamenistui scamărgebis de unde ai fost, pentru că tu cartul ați obrupt, albat și unii papebis, da, uprost au bis, da, sa hureba, da, am izgarda, mi-am da, da, cu ideea să tucat, au niște sub, trebuie să nardi campioni tardeva, da, sunt unii bizrie, da, mă duc la Adamian Mehanahan, gadar tot, ce unii goneba, ce ta scoara, ca să am datul tot politic, datul tot scorebidan, albat un job este Hanahan, Kalmuchtis, Drevis, Gawak, etoda. Deci, ce am adus, dar de ce pe noi, ce am Turnișii Gamarjobule, Bidagil, Daudabian, diplome, Bid, Medle, Bid, Adata, Sebit, Rogurs Nardis, Federații, Prezident, Iabobs, Asetiș, Gibrebi, Tradiții, Uligahte, Bate, Holland, El Chatardeba. Eu sunt Bibiul Marneulus, Tres Gilot, Southquins, Gamarjobis, Dres, Fascism, Gamarjobis, Dres, Schramasi, Antelim Sofliu, Asetiș, Mopsam, Tresasaus, da. Ce am dulat moharul lui Vertrom, am dresat saus, am dit zeims, nardis federația sa cartulos, da am truie, am șegi vreo bisfățoba, romeni se hlai imerteva, atac holnigis, ce nu e și nu bași, dar romeni sunt monați lebi, arian marneule lebi, ziritadat, stumrebi, ori sami monați leț, uțhoile, am domați, turnul se odeba, s-a întașit și turnuri, არის სამახალისებელი პრიზები შეძენილი გამარჯვებულთათვის, ეს არის დიდი ზეიმი, მონაწილეობენ აქ ქართული ანსამბლები, მომღერლები და საერთო ფონი დღევანდელი ზეიმის შეჯიბრების არის ძალიან კარგი, ძალიან დამაკმაყოფილებელი. Უკვე მესამე წელია მარნეულში საფუძველი ჩაეყარა ნარდის კარგ ტურნირებს. Magram oficialuri dres mieca iseti statusi romelsats kia uke saertashvebiso turnire radganats ramodenime utskhelo monatsileobs marneulis ghia chempionate ghia es imas nishnevs qvela sheulia tamashi traditsiuli ikneba aci qovelthvis momavali tslidan ra vitsi upro uketesi da bevri ikneba shemadgelobats mengoni amitom tken dres uqurebdit tken gadavaktsiet es marto nardis tamashat ki ara Caertos Halchi, mulți mine tu când titoni cu sau câte sunt concerte sau câte sunt șem surul de lebit. Alba tradiția ce mă omtel să cartelești. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვაკის პარკში შეკრებილ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების 68 წლის თავი მიულოცა. Როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, საქართველოს მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებმა ცხოვრება ღირსეულად და ადამიანურად განაგრძონ. Ვაკის პარკში მდებარე უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინებით შეამკეს თავდაცვის მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემაც. ფაშიზმზე გამარჯვების 68 წლის თავთან დაკავშირებით ვაკის საბურთალოს გამგეობა ქართველ ვეტერანებს საზეიმო ვახშამს მოუწყობს. 9 მაისს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღინიშნება. Ისე როგორც ყველა ცივილიზებული ქვეყანა, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენმა ვეტერანებმა
ისეულად ადამიანურად გააგრძელონ ცხოვრება. Კიდევ ერთხელ მიოცავთ, ისურვებთ ჯანმრთელობას და თვითონ სიცოცხლეს. ყველა ომის ვეტერანი ელოდება 9 მაისს იმისათვის, რომ გაიხსენოს ის წვალება, რაც გამოიარა და შეხვდეს დღევანდელობით, თუმცა შედარებით სხვა სახელმწიფოების ომის ვეტერანებთან ძალიან დაჩაგრულები ვარ. ყველაზე პატარა პენსია თუ გინდა ყოფილ საბჭოთა კავშირის 15 რესპუბლიკაში. ვაკის რაიონში დარეგისტრირებულ ვეტერანებისთვის გავაკეთეთ ინდივიდუალურად სასაჩუქრები და ასევე ცოტა ხანში გადავინაცვლეთ რესტორან სენაში, სადაც ლამას ვახშამს გავუკეთებ და უმას მიზებთ მათ. დღევანდელ დღეს ქართველი ადამიანი საქართველოს მაცხოვრებელი, ვინც არ უნდა იყოს, თუ ის ნამდვილი ადამიანია, ვარიანტი არ არის არ მიულოცავდეს ბულოსოს თელერს თელს, იმიტომ რომ თუ ინმემ გადაიტანა რამე სიძნელე, გადაიტანა ქართველმა ხალხმა, ქართველმა ერმა. მაღალიდან დაწყებული დაბლამდე ყველა ქართველები ვიყავით. პირველი იყო, ვინ იყო პირველი, იცით? მერე მელიტონ ქანთარია. აბა, ასე ვიყავით, ასე ვარ, ასე უნდა ვიყოთ. დღევანდელი დღე მინდა ვისარგებლო გვენდელებს და მიულოც მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს 62 წლის თავი ომის გამარჯვებასთან, ფაშიზმის გამარჯვებასთან დაკავშირებით. ეს არა მარტო ომის ვეტერანების ეკუთ, ეს დღე ეკუთის თითოეულ ქართველს, თითოეულ ადამიანს, თითოეულ ჩვენ საყვარელ ხალხს, რომლებმაც ფაშიზმი დაამარცხა ჩვენმა მამაპაპებმა. დღეს ბედნიერი დღეა, რომ ჩვენ ახალგაზრდები მათ გვერდით ვიბრძოდით. მე თვითონაც გახლავართ აფხაზეთის ომის მონაწილე და აი დიდი სულიერი სიყვარული, რაც ჩვენ წინაპრებს გვაქვს, ჩვენს მაგერ ომის ვეტერანებს, რომლებმაც სამამულოების ფაშიზმი მოიგეს, ჩვენთვისაც ბედნიერებაა და დიდი სიყვარული დღევანდელი დღე. ულოცავ კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს და ხელთ ქვეყანას. ამ დღეს მინდოდა შემხარიყავა ბაბუასთან ერთად, რადგანაც არა მარტო მისი თხოვნით, არამედ თვითონ ჩემი აზრით, რომ მთელი ეს სამშობლოს მოთხოვნაა, რომ იყო გვერდზე შენ საყვარელ ადამიანთან ერთად. დიახ, ვეტერანია, პირველი რანგის კაპიტანი არის. შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ხარიფაშვილი ოფიციალური ვიზიტით ისრაელში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში შინაგან საქმეთა მინისტრი ისრაელის სახმელეთო დაცვისა და კავშირგაბმულობის მინისტრ გილან ერდანს შეხვდა. შეხვედრაზე ხელი მოეწერა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ისრაელის სახელმწიფო საშინაო ფრონტალური დაცვის სამინისტროს შორის საგანგებო სიტუაციების სფეროში თანამშრომლობის შესახებ ურთიერთგაგების მემორანდუმს. იმავე დღეს გაიმართა შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელ ზევ ელკინთან. საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთთანამშრომლობისა და სამომავლო გეგმებს შეეხო. მინისტრმა სასაზღვრო პოლიციის ბაზა დაათვალიერა და საჩვენებელი წვრთნებს დაესწრო. ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის შეხვედრები ისრაელის უშიშროების მინისტრ იცჰაკ აარონოვიჩთან და ისრაელის მთავრობის სხვა ოფიციალურ პირებთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ატლანტიკური დეპარტამენტის შიდა ქართლის სამხარეო მთავარი სამართველოს და საქართველოში ევროკავშირის მონიტორინგის მისიის წარმომადგენლების მიერ ცხელი ხაზის მეშვეობით ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან მოლაპარაკებების შედეგად უკანონოდ დაკავებული საქართველოს 11 მოქალაქე გაათავისუფლეს. გათავისუფლებულთა შორისაა კასპის რაიონის სოფელ საკორინთელოს მკვიდრი ნიკოლოს სარაული, რომელიც რუსი სამხედროების მიერ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით 5 მაისს იყო დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის შიდა ქართლის სამხარეო მთავარი სამართველოსა და საქართველოში ევროკავშირის მონიტორინგის მისიის წარმომადგენლების მიერ ცხელი ხაზის მეშვეობით ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან მიმდინარე ინტენსიური მოლაპარაკებების შედეგად გათავისუფლდა უკანონოდ დაკავებული საქართველოს 11 მოქალაქე.